ჰომეროსის და სერვანტესის კითხვით ფულს ვერ ვიშოვით. ამაში ვერც ედგარ პო და ანატოლ ფრანსი დაგვეხმარებიან, ვერც რუსთაველი და გალაქტიონი. მაშინ რატომ უნდა ვიკითხოთ მხატვრული ლიტერატურა? ამ შეკითხვაზე არ არის ადვილი პასუხის გაცემა. მომზადეთ ყავანჩაი თქვენი გემოვნებით და მომართეთ რადიო მიმღებები ჩვენს ტალღაზე. სამშაბათს ზუსტად 9:15-ზე ვსაუბრობთ წიგნებსა და ლიტერატურაზე თეიკო ანჯაფარიძესთან და მის თანაწამყვან ირაკლი ლაითაძესთან ერთად. საავტორო გადაცემაში გადაშლილი წიგნები. მოგესალმებით დილამშვიდობისა. დღეიდან რადიო იმედზე ყოველი თვის პირველ სამშაბათს ვისაუბრებთ წიგნებსა და ლიტერატურაზე ჩვენს თანაწამყვან ირაკლი ლაითაძესთან ერთად და როგორც გადაცემის ანონსი არის ნათქვამი, მას ასე მოამზადეთ ყავან ჩაი თქვენი გემოვნებით, მომართეთ რადიო მიმღებები 105-ზე და შემოგვიერთდით ამ ეგრეწოდებულ ლიტერატურულ მოგზაურობაში. ირაკლის აქ ძალიან საინტერესო ბიოგრაფია, ის არის ფინანსისტი, ყოფილი დიპლომატი, ჰუმანიტარულ მეცნიერებათა დოქტორი. არის ძალიან საინტერესო წიგნის ავტორი, რომელზეც ჩვენ გვქონდა გადაცემა, ეს არის კედელზე ამოკაწრული ამბები და რაც მთავარია, ის არის ძალიან კარგი მკითხველი. ირაკლი, დიდი მადლობა, რომ მოგყვები აი ამ საინტერესო, მაგრამ შესაძლოა რთულ მოგზაურობაში, თავგადასავლებით სავსე მოგზაურობაში. და როგორც ჩვენ გადაცემის ანონსში გვაქვს, ხო? ჰომეროსის და სერვანტესის კითხვის ფულს ვერ ვიშოვით, ვერც ედგარ პო და ანატოლ ფრანსი დაგვეხმარებიან, ვერც რუსთველი და გალაქტიონი. მაშინ რატომ არის საჭირო მხატვრული ლიტერატურა და ზოგადადაც რატომ უნდა ვიკითხოთ? დილამშვიდობის თეიკო, დიდი მადლობა პატიჟებისთვის და მივესალმები რადიოს მსმენელებს, იმისთვის პატივი ამ გადაცემაში ყოფნა. რატომ უნდა ვიკითხოთ მხატვრული ლიტერატურა? საკმაოდ რთულად პასუხგასაცემი საკითხი ეს არ შანს, რომ იდეში რატო უნდა იკითხო, ხო? მაგრამ თან თუმეტეს დღევანდელს, როდესაც სხვადასხვა ზომის და ფორმის ეკრანები და უბრალოდ აი მართლა ნიაღვარივით მოდის სხვადასხვა ინფორმაციები და ნარატივები და ძალიან ძნელია თუმეტეს მათი გაფილტრა და ძალიან მცირე პროცენტია მათი რომ რაღაც ხარისხიანი რაღაც იყოს. და ჩვენ ახლა ვეცდებით ასე მოგრძალებული ჩვენ ძალები პასუხი გავცეთ თუ რატომ უნდა ვიკითხოთ ხატული ლიტერატურა. ზირთად უფრო თუ კითხულობ მე კითხულობ პროფესიული ლიტერატურა. მენეჯმენტზე, ლიდერობაზე და ასე შემდეგ. მაგრამ სამდში გადაუხვე, მაგრამ მე რაც მინახე ესე ლიდერშიპზე ჩატარებული ეს ვთქვათ სემინარები და ახსაგანურა ლექციები 80% ეყნობა სტოიკოსებს და ეყნობა მარკუს ავრელიუსს, უბრალოდ არ ახსენებენ თუ რეალოდ იგინია. ახლა რატომ უნდა ვიკითხოთ ხატული ლიტერატურა? საქმე იმაში, რომ ადამიანის ბუნება რჩება უცვლელი. არსებულა საუკუნეების განმავლობაში. ანუ ადამიანის ის გზნობები და ვნებები აქვს, რაც მას ყოველთვის ამოძრავებდა გინდ დღეს, გინდ 1000 წლის წინ. ეს არის სიყვარული, ბრაზი, მრისხანება, ლტოლვა, სექსუალური სიხარბე, გამარჯვების სურვილი, შურის ძიების გზნობა, სიზუნწე. ეს არაფერი არ შეცვლა, შეიცვალა მხოლოდ ფორმები. და ზემძლავრი იმპულსი კიდე უფრო ფუნდამენტური გადარჩენა და გამრავლება ისე გზალაშია. არავის ასე თქვა და არ წაუშლია ეს გზომები და შესაბამისად მნიშვნელობა არ აქვს რა ეპოქაში ადამიანი როგორ თქვა ის ზემძლავ კომპიუტერზე თუ მარსზე აგზავნის თქვა თანამგზავრს თუ ქვიზანასლის ხო იგივე გზნობებია. ისევ შეუულია უანგარო თავკაცირო, ამ პირიქით ზურში დანიშჩაცემა, ხელის გაწვენა, ამ პირიქით ხელის კვრა და ძობერძნების ერთი მაქსიმა, ორი მაქსიმა ხომ ძობერძნებს. ერთი იყო შეიცან თავიშენი და მეორე იყო ყველაფერი ზომიერად. აი შეიცან თავიშენი ლიტერატურა ამაში გეხმარება და შენ მოახერხე და საკუთარ თავის სულის უფსკრულებს ჩახედავ და თვალს გაუსწორებ. შეიძლება ჩათვალო რეალურად ამ პლანეტაზე ცხოვრობ ყველა ადამიანს იცნობ რა. და როდესაც შენ იცნობ საკუთარ თავს და იცნობ სხვებს, თქონდა ვერდ უფრო გიადვილებს და ცხოვრებას. და აი ესეთ პოსტულატები ხო, რომელიც გვესმის ხოლმე, რომელიც უკვე გაიგივებული არის ხოლმე ამ ლიტერატურულ გმირებთან, ხო, რაღაცა ჩდებიან ლიტერატურული გმირები, რომლებიც ხდებიან ჩვენი ცხოვრების თანამგზავრები, მეტყველების დროს ხშირად ვახსენებთ მათ სახელებს და რაღაცა მოდელებად იქცევიან ხოლმე. კი, რა თქმა უნდა. აი ლიტერატურა რას გვაძლევს ისეთ კიდევ, აი სწორად შენიშნეთ საზომს, რაღაცა ეტალონს, რომ თქვა, კი, მე შეიძლება ვერ ვარ ესა ასე ამა თუ იმ წიგნის გმირივით ესეთი კარგი, მაგრამ ნუ ვიცი რას დავეტოლო, რას დავეზომო, რა უნდა იყოს ჩემი ორიენტირი
და ძალიან მნიშვნელოვანია რაღაც ორიენტირი გაქვს ადამიანს, რომელსაც შეიძლება ისე დაასრულო ცხოვრება, რომ ვერ მიწვდე ამ ორიენტ, ვერ მაგრამ ყოველთვის დატოლების საშუალება გაქვს. და ლიტერატურამ შექმნა ის არქეტიპული კეთილი სახეები, არქეტიპული ბოროტი სახეები და იცი, ორიენტაცია გაქვს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ლიტერატურა რაღაცნაირად ცხოვრებისავით არის შეგულია ესე ლიტერატურაშიც, როდესაც ჩვენ საუბრობთ გმირებზე და ანტიგმირებზე, აი ესეთი შეგულია დავყოთ თეთრი და შავი ფერი, კეთილი და ბოროტი და ასე შემდეგ, თუ ლიტერატურა უფრო მეტი არის ვიდრე აი ეს ცალკე და კონკრეტული ორივე, აი ორივენერად შეგვიძლია ის მასშეულია მოგწეს არქეტიპულად თეთრი და არქეტიპულად შავი, აი ბოროტების სრული განსახიერება, ხორჩესხმული ბოროტება და ასე როგორც ხორჩესხმული სიკეთე. ამ მომენტს აქ ასე ვთქვათ, რუხი ფერის 50 გამა. ბევრ და ნიუანსირებულიცა და ამ ნიუანსირებაში გაძლევს იმის საშუალებას, რომ ლავირება გააკეთო, ნავიგაცია, ესე იფიქრო, ასე. აი ვთქვათ, აი ლიტერატურის კი არა, ხელოვნების სხვადასხვა თქვა სფეროები, მაგალითად მხატვრობა იქნება, თუ არქიტექტურა იქნება, თუ კინო იქნება, ისინი რაღაც უკვე ჩამოყალიბებული იმის გაძლევენ. რა კანდაკებს ესეთია რა მორჩა. ო, ყველაფერს შეცვლა. ლიტერატურა გიტოვებს ყველაფერს შენ სამშელოდ, შენ თვითონ ასე თქვა ეძებ და წარმოსახავ. და ანუ ძალიან ბევრი ლავირების საშუალებასაც გაძლევს, რა ნუ ეს გონების თამაშს და ფანტაზიებს ეს ძალიან ანუ ავტორი არის თავარი მოქმედი გმირი, მაგრამ კითხველიც არის მოქმედი გმირი, იმიტომ რომ მასაც შეაქვს თავისი კონტრიბუცია. რა თქმა უნდა, კითხველი არის ანუ თქვა ავტორის თანაზიარი და თანამეგობარი, ასე თქვა, იმიტომ რომ ის რასაც ავტორი ქმნის იმ ნაყოფიერ ნიადაგს, ასე თქვა. ჩათვალე თუ ავტორი არის თქვა აი გუთნის გამტარებელი და კითხველი არის თესველი ამაზე. აი კონკრეტული ადამიანის პრიზმიდან გადასახედიდან თუ შევხედავთ, ხო, აი ამას რაღაცას საუბრობთ, ხო, მე შემდეგ კიდე უფრო დეტალურად ვისაუბრეთ ლიტერატურასა და ყოველდღიურობაზე. ორი მთავარი კითხვის წინაშე ვდგავართ ხოლმე. პირველი, რომ ვიპოვოთ საკუთარი თავი და მეორე, რომ არ უღალატოთ საკუთარ თავს და საკუთარ პრინციპებს, ხო? ღირებულებებს, სადღაც გადის, ხო, ეს ხარ, ხო, ეხმარება ამაში ლიტერატურა? როგორ არ ეხმარება? ლიტერატურა ეხმარება იმაში, რომ რაღაცა იცე დიდგე და აი იცოდე რომ თქო აი ეს მომხდარა და აი ქოთა გაღწერილია რომ ეს მომხდარა და გაუძლიათ ამ განსასწრებისთვის, გაუვლიათ ამ ბეწვის ხიძზე და იცი რომ მაგალითი გეძლევა და რომ ეს შენ შეგიძლია ეს გააკეთო თუ მოინდომებ და გაძლევს ამის საშუალებას ლიტერატურა. ანუ ლიტერატურას შუქურასავითა რომ აი აქეთ წამოდი, აქეთ აკეთილი, აქეთ კარგი, იქეთ საშიში, იქეთ გახდები, გაფუჭდები როგორც ადამიანი. და ერთი გადახვევა, ხო, აი როგორც ავტორი, აი ორი რაღაცა, ორი პერ, ორი გმირი არის, ორი გმირი ხარ ჩვენს გადაცემაში, ერთი როგორც კარგი მკითხველი და ესეთი ლიტერატურული გემოვნების მქონე ადამიანი და ჩვენ ამის შესახებ გვექნება შესაძლებლობა, რომ ვისაუბროთ და გავუზიაროთ და მოусმინოთ ჩვენს მენელებსაც, იმიტომ რომ ისინი ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ ისინიც იქნებიან ჩვენი ასე თანამსრახველები ბრალებში, საინტერესო თავგადასავალში და აი, როდესაც წერდი ხო აი ამ წიგს, თუ მაინტერესებს ხოლმე, როდესაც წერ, ფიქრობ თუ არა მკითხველზე, თუ ეს მოდის თავის თავად, იმიტომ რომ სხვადასხვა მოსაზრება არსებობს, რომ წერ უკვე ისინი კუთვნილება არის, ხო? ამას უკვე მე ვკითხულობ, ეს უკვე ჩემი წიგნია. კი, იცით როგორ ძალიან საინტერესო კარგი შეკითხვა, როდესაც წერდი, აი რაღაცა ჯერ მეწერინებოდა, ეს რაღაც საოცარი რაღაც არასოდეს არ მქონია, მაგრამ და როგორც ადამიანს წყლის დალევა უნდა და ვერ მოისვენებს, სანამ არ დალევს, ასე შემიშთა რაღაც წერი ჟინი. და როდესაც წერდი, მეწერინებოდა, ასე ვთქვათ, ხანდახან რამდენჯერმე ვიფიქრე, რომ აი როგორ გამოჩნდება ეს გვერდიდან, როგორ დაინახავს ამას მკითხველი. მაგრამ ის გაბრო კითხველი ბერნაერია, ხო, მასე ადაპტაციას არ ვახდენდი რა, ანუ წერდი ისე როგორც წერდი, თუმცა ეს აზრი კი მქონდა, რომ აი ეს ადამიანი რომ წაიკითხავს, ნეტა რომ რას დაინახავს ამაში, ასე რომ მაგრამ ისე რომ გავითვალისწინე ის მოეწონება არ მოეწონება, ეს არა, მაგრამ რაღაცას რო ვიწყებთ, ხო, იგივე ჩვენი გადაცემის კონტექსტი, რა არის ჩვენი გადაცემის მიზანი, აი ამ წიგნით რისი თქმა გინდოდა და თქვენ ის ნებართვით ძალიან პატარა ამონარი წავიკითხავ წიგნის შესახებ, რომელიც გაქვთ აი ამ წიგში მოცემული, მინდა რომ აი სტრუქტურის შესახებ მოუყვედა ვაჩვენო ჩვენს მაყურებლებს და მსმენელებს, რომ ეს არის პატარ-პატარა ამბები, მინიატურები, რომელიც არის ძალიან საინტერესო, ემოციური, ერთმანეთთან დაკავშირებული და დაუკავშირებელი ამბებით, რომელიც ერთ მთლიან სივრცეს ქმნის. ეს არის ჩემი როგორც მკითხველის, რიგითი მკითხველის შეფასება. გადაშლილ წიგს თითები
იგრძნობენ მის ხავიან ფურცლებს, იყვნასავ მის მტვერს და როგორც ზღვაში ჩახტომის წიმს კერძე ჭრელი ქვების ნახვის თუ თავგადასავლებით სურვილით ანთებულს, რამდენიმე წამით სუნთქვა შეგეკვრება. აი ეს არის უბრალოდ ის ინტიმი, ხო? აი მე ეგრე ბავშვობიდან ყოველას ახალი წიგნი როგორც სათაურიდან ხვდებოდი რომ ეს ძალიან საინტერესოა, აი მართლა ის ქონდა აი რაღაცა წამიერი შეყოლება, რაღაცა დიდი ნახტომის წინ და მე ასე ვთქვათ, გადავეშვებოდი თავით და ეს მიწებოდა თავგადასავლებით. აი ეს არის რაღაცა განსაკუთრებული ურთიერთობა, ხო, რომელიც ყალიბდება და ის კი, რაღაცა ძალიან ესე ვთქვათ, პერსონალური, ინტიმური დამოკიდებულება წიგნის მიმართ, ჟინი მისი გამოკვლევის, ნახვის, შეცნობის, ჰორიზონტის გაფართოების რაღაცა ეს სხვა ის კითხულობდა უცბად თავსამყოფე თითქმის საუკუნეში, უცბად ხარ რაინდი, ან პირიქით ხარ მეკობრე, ხსავს მეკობრე, ეს ძალიან საინტერესოა რა. წინააღმდეგობები სავსე გმირი და წინააღმდეგობები სავსე ემოციები. ბოლოს აი რაღაცა კითხე თუ აი რა უნდა გაიგონ ხო აი ამ გადაცემას რომ მოუსმენენ, ჩვენი მიზანი რა არის? მე ვარ მსმენელი, მე მივდივარ, მე ვსვავ ჩაის, მე ვიწყებ ახალ დღეს და მსმენი ირაკლის და თეიკოს. აი რატო უნდა მოუსმენ ირაკლის და თეიკოს? იმიტომ რომ ჩვენ ასე თქვა, ჩვენი მოგზალებული ზალებით ცდილობთ კიდევ ერთხელ დავადასტუროთ თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ხატრული ლიტერატურის კითხვას. და რამხელა გამოსილება სიძლება, როგორ ცოდნა სიძლება, როგორ ამშვენებს ადამიანს. ამშვენებს ადამიანს ცოდნა. ხატრული ლიტერატურის ცოდნა, ხო? ეს ისე კი არა ხა მაგდანაც რო ესე ჩაკუჩი კი არა, ანუ რაღაც ახრახნის რაღაც პირდაპირ ის ხუნდს გამოყენებით მნიშვნელობა, ხო? აი ეს არის რაღაც სამკაული. ადამიანს ამშვენებს და გვინდა რაღაც ამ გადაცემით გვინდა კიდევ ერთხელ დავადასტუროთ, ხაზი გაუსვათ ამ სამკაულის იმზიდველობას, მის სინატიფეს, მის სილამაზეს, რომ ის ამშვენებს ადამიანს. და ჩვენ აქვე მოდი უთხრათ, რომ ჩვენ არ ვართ ლიტერატურაცოდნეები და ჩვენ არ ვაკეთებ შეფასებებს, ჩვენ ყვებით ჩვენს ემოციებს. ჩვენ ყვებით როგორც მკითხველები, ჩვენ ყვებით ჩვენს ემოციებს, ჩვენს განცდებს, ჩვენს ფიქრებს და ამას უზიარებთ მსმენელს. და თუ ამით ოდნავ რაღაც მისხალს შემომატებ და ერთი წამი დაფიქსდება, თუნდაც ერთი ადამიანი უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. ირაკლი, თქვენ საუბრობდით, რომ აი რაღაცა, ხო, ერთი მიუხედავად იმისა, რომ დრო გადის, დროს აქვს, ხო, თავისი წესები და კანონები, ადამიანიც თითქოს და იცვლება, მაგრამ ის ღირებულებები, ის მარადიული, ვთქვათ, რაღაცა არ იცვლება. აი, როდესაც საუბრობ ლიტერატურასა და დროის კონტექსტზე, აი როგორ ფიქრობთ? აი პრინციპში იგივე კითხვა არის, მაგრამ კიდევ უფრო მეტად რო დავკონკრეტდეთ, როგორ ფიქრობთ, რატომ არიან ეს გმირები ისეთი თანამედროვეები? აი გულისხმობ იგივე ჰომეროსის გმირებს, ჰექტორს, აქილევს, ავთანდილს, თინათინს, ვეძებ ჩვენ ამ ადამიანებს. იმიტომ რომ იმათ მათ ამოძრავებს იგივენაირი სურვილები, განცდები, რომელიც ჩვენთვის ძალიან ნაცნობია, ხო? იგივენაირად უყვართ, ბრაზობენ, მრისხანებენ, ჩხუბობენ, ყვირიან, შეცდომებს უშვებენ. ძალიან ახლო, ძალიან არ არიან ისინი ეს შემთხვევაში, რაც არის სრულყოფილები. ო, არის ლიტერატურა, რომელიც ძალიან სრულყოფილ, მაგრამ ის უშუალოდ. აი, ჩვეულებრივი ადამიანები არის, მაგრამ აი რაღაც მომენტში ხვდები, რომ ისინი ძალიან მაგრები არიან, ასე ვთქვათ რა, და ეს ეტალონი შეიძლება გაგიჩნდეს, რა, ეს არის ჩემი ეტალონი. მაგრამ ამავე დროს რახან ისინი ჩვეულებრივი ადამიანები, როგორც ჩვეულებრივი ადამიანები იქცენ, შენთვისაც ახლობელი ხდება მე. იმიტომ რომ ვა, ნახე თურმე ჩემსავით ბრაზოს, ვა, ჩემსავით უყვარს, ვა, ჩემსავით ბრისხანებს. ჩემსავით სულ მოკლეობა გამოიჩინა და ახლო ხდება ესა და საკუთარ თავის შეცნობას იწყებ და საკუთარ თავს შეიცნობ, ანუ ჩათვალე რომ რეალურად მთელ სამყაროს იცნობ რა, იმიტომ ადამიანი ადამიანი ყველგან არ აქვს მშობლები რომ ქვეყანაშია და სად გაიზარდეთ რომ გაიზარდეთ. საბაზისო ეს ვნებები შეუცვლელია ადამიანს უყვარს და არ აქვს მშობლები რომ ქვეყანაშია უყვარს და დაახლოებით ერთნაირი ემოცია თავისი პულსის აჩქარებები და სუნთქვის შეკვეთა. აი ერთი ადამიანის კონტექსტიდან, აი როგორც რიგითი მკითხველის და აი ჩვენი დამოკიდებულება ხო ზოგადად მკითხველების გასაგებია, მაგრამ როგორ ფიქრობთ, ლიტერატურას შეუძლია შექმნა საზოგადოებრივი აზრი, ქმნიდა თუ არა ის საზოგადოებრივ აზრს და რამდენად არის ის განსაზღვრელი მნიშვნელოვანი მოვლენების? აი ამ კითხვითაც რო შევხედოთ. კი, როგორ ეს ძალიან კაშკი კითხვაა, იმიტომ რომ დღეს ვთხოვთ რაღაც გაგებით უნიკალურ გარემოში იმ ხრივ უნიკალური იმით კი არა, რომ რაღაც აღმატებულობის განს არა, უბრალოდ ძალიან თავისებურად, როდესაც ინფორმაცია არის ხელის გაწვენაზე. აი ტელეფონი, აი არც ნახევარი ხელის გაწვენაზე და შეიძლება შეგიძლია გაიგო რა ხდება ავსტრალიაში ამ წუთში. ან რა ხდება არგენტინაში ამ წუთში. და ეს უზარმაზარი
ნაკადი მოდის გინდა არ გინდა, ნუ ხა მარტო ხარ ცხოვრობ კონძულზე სადღაც ხო, ეს ნაკადით ხარ გარშემოცული და ლიტერატურის როლის კიდე სვანე როლი მიიღო პლუს ის გამფილტრავი ხდება, შენ თუ განათლებული კაცი ხარ, შენ ამ ინფორმაციას ფილტრავ და ხვდები რა არის ტყუილი, რა არის მართალი, ნუ კონტექსში ძირცილად ხვდები მაინც და ამ ფილტრის როლს ასრულებს ლიტერატურა, განათლებული კაც შეუძლია გაფილტროს ის ნიაღვარი სას უამრავი უხარისხო ასე ვთქვათ ინფორმაცია და უხარისხო ანალიზია. იმიტომ რომ ნაკლებად განათლებული ადამიანებს რაღაცა ყიდულობს იმას, რასაც აძლევენ ასე ვთქვათ რა და ცოტა ისეთი განათლებული კაცი ესე იყოს არ იყიდის რაღაცა. არსებობს კითხვები ხო და არსებობს კითხვები, რომელსაც არ არის აუცილებელი კრიტიკული აზროვნება აქვს განკითხოს. და რაც მთავარია, განათლება აძლევს ადამიანს თავისუფლებას. იმიტომ რომ რაზეც თქვენ საუბრობთ, სწორედ ეს გვაძლევს ჩვენს თავისუფლებას და დამოუკიდებლად გადაწყვეტილებების მიღების შესაძლებლობას. აბსოლუტურად, თავისუფლებას და კრიტიკულ აზროვნებას. ირაკლი, აი ახსენე. კითხვების და სწორი კითხვების შერჩევა. ან დახან ის ნახევარი პასუხია ხოლმე. უკვე ნახევარი პასუხი. ირაკლი, აი ახსენეთ ხო, აი ინფორმაციის ზღვარი, აი იგივე სოციალურ ქსელს თუ გავიხსენებთ რა როლი უჭირავს ხო, აი დილას გებით და არსებობს უკვე ჩვევა, რომ შევდივართ, ვამოწმებთ, კითხულობთ, ვეცნობით, სტატიებს და თითქოს ჩვენ სულ კითხულობთ. ადამიანები თითქოს დღეს სულ კითხულობთ. აი ამ ფონზე მაინც კითხულობთ წიგნებს. რაც არის ძალიან კარგი. სხვადასხვა ფორმატით, იგივე თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით კითხულობთ ნაბეჭ წიგნებს. ანუ შეგიძლიათ რა ვთქვა. ყველაფრით. ფორმას მნიშვნელობა არ აქვს, აქ ალბათ უფრო შინაარსია და გემოვნების საკითხია კიდევ უფრო მეტად. აი ამ ფონზე კარგავს თუ არა ლიტერატურა აქტუალობას და აი ბოლოს რო დავასრულოთ და ერთგვარად შევაჯამოთ, რატომ აი რატო უნდა ვიკითხოთ კითხვები? რატო არის მნიშვნელოვანი ის? დღეს 21 საუკუნეში ლიტერატურა არ კარგავს მნიშვნელობას, იმიტომ რომ ის ადამიანს აძლევს ინსტრუმენტს, გარდა იმისა, რომ ის ამშვენებს, როგორც სამკაულის აძლევს ინსტრუმენტს და ამ ინსტრუმენტს ხვია კრიტიკული აზროვნება და შეკითხვების დასმის უნარი. სწორად დასმული შეკითხვა, აი როგორც ავადმყოფობის დიასტორი დიაგნოზი უკვე ნახევარი საქმეა, აი ეს კრიტიკული აზროვნება უფლება იმისა, რომ ყველაფერს შეხედო კრიტიკულად. ესეა, შეკითხვებს მართლა რატომ? აი როგორც კი ამ შეკითხვებს დასმას იწყებ, უკვე ფილტრაცია გრძელდება, ესა დიდება ინფორმაციაში. თუმცა ხატული ლიტერატურა ზუსტად ამ ინსტრუმენტს აძლევს ადამიანს, რომ მას შეუძლია კრიტიკული აზროვნება და მას შეუძლია შეკითხვების დასმა. და ამით აღჭურვილი ადამიანი მიხვდეთ იმას, რომ აი თავზევით არის საინფორმაციო ნაკადები, შეულია ისევ დარჩეს თქვა ზედაპირზე, არ დაიხრჩოს ასე თქვა აი ამ მაშინ მეწყერში ზოგში ნაკადებს. და რასაც ჩვენ გადაცემის დასაწყისში საუბრობდით, ეს გეხმალება საკუთარი თავის ხმის პოვნაში. საკუთარ რა თქმა უნდა. აი საკუთარი თავის პოვნაში. კითხვა, რატო უნდა ვიკითხოთ? ძალიან მოკლედ, აი ძალიან მოკლედ რო გვითხრათ, იმიტომ რომ მართლაც ერთი წუთი გვაქვს დარჩენილი სამწუხაროდ. Ну, ჯერ ის რო კითხო უბრალოდ საინტერესოა, ხო? მე რაღაც მომენტში ხდება კითხვის ნაკაჩი ჩაძირვა, რა როგორც აი თქვა რაღაც ადამიანს ძალიან კონცენტრირებულად რაღაცას რო აკეთებ, ან ჩვენ საქმეს ხო იშორებ, ეს ეს ძალიან კარგია, ასე თქვა თერაპია. მე დიდარი ლექსიკა ადამიანს იმწავს შეატყობ, რომ ის უწკნოდია, მწირი ლექსიკა აქვს რა, როცა უწკნური კაცი. ხატოვანი აზროვნება აჩენს თანაგზნობას, თანაზიარებას, ამბავს თან ემპათიის გზნობას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ესე იგი პლუს იმისა, როგორც აი დასაწყისში აღვნიშნეთ, შენ პოულობ საზომს ცხოვრებაში, ეტალონს, ასე შეიძლება დაეტოლო. ან ყოველთვის მისტრაფო რო ესეთი იყო. შეიძლება არ გამოგიდეს, მაგრამ სწორი ორიენტაცია გაქვს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ან მნიშვნელოვანია, ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მენელებს, რომ ყოველთვის პირველ სამშაბათს ირაკლისთან ერთად წავიყვან გადაცემას გადაშლილი წიგნები და მომავალ გადაცემაში ჩვენ უკვე ვისაუბრებთ კონკრეტულ ავტორებზე, კონკრეტულ წიგნებზე. და სასიამოვნო დღეს გისურვებთ და გისურვებთ იმას, რომ გქონდეთ განწყობა, შესაძლებლობა, სურვილი, რომ წაიკითხოთ ლიტერატურა და აღმოაჩინოთ კარგი ავტორები. თეიკო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ასე საინტერესო გადაცემაში მოწვევისთვის და ჩვენ რადიო მსმენელს ვეთყვილო, ჩვენ ნამდვილად არ დავზოგავთ ძალებს, რომ თქვათ ეს გადაცემა გახდეს თქვენთვის საინტერესო, მიმზიდველი, კითხვების გამჩენი, პასუხების გამცემი. დიდი მადლობა რომ გვისმენთ და დიდი მადლობა თეიკოს. ან დიდი მადლობა, შევხვდებით ერთ თვეში აი ამ გადაცემით გადაშლილი წიგნები.